Რამდენიმე დღიანმა გადაუღებელმა წვიმამ კალიფორნიის შტატი დააზარა. ლადიდებულმა მდინარეებმა გზის სავალი ნაწილი დატბორა. ქალაქ სან-დიეგოში სამაშველო სამსახურები მოსახლეობას სახლების დატოვებაში ეხმარება. Ქუჩებსა და ავტობანებზე მობილიზებულია პოლიციაც. ისინი ვერტმფრენებითა და ნავებით ქუჩებში დარჩენილი ადამიანების გადასარჩენად ყველაფერს აკეთებენ. საავტომობილო კლუბის ხელმძღვანელობის ცნობით, ბოლო დღეებში კალიფორნიის მასშტაბით 25,000 ავტოსაგზაო შემთხვევა დაფიქსირდა. დაშავდა რამდენიმე ადამიანი, თუმცა მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია ჯერ არ ვრცელდება. მასშტაბის ჯგუფმა ადიდებული მდინარე ტიხუანის მახლობლად 3 ადამიანი გადაარჩინა. სინოპტიკოსების პროგნოზით, გადაუღებელი წვიმა კიდევ რამდენიმე დღეს გაგრძელდება.